შუადღე მშვიდობისა, მოგესალმებით ყველას. მე სოფია რაჭველი ვარ, ეს კი ჩემი არაჩვეულებრივი თანაწამყვანი გაგა გოგრიჭიანი. მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. გისურვებთ პოზიტიურ, ხალისიან და ძალიან სასიამოვნო შუადღის და მთელი დღის ასე გატარებას. დღეს გვყავს ძალიან საინტერესო სტუმრები და ძალიან საინტერესო პროექტზე ვისაუბრებთ. ჩვენი განაცემის სტუმარია ქალბატონი ნათია მამიჭეიშვილი, განათლების განვითარებისა და დასაქმების ცენტრის აღმასრულებელი დირექტორი. სტუმრები მარიამ ბრეგაძე, სამოქალაქო კლუბის ლიდერი და ბექა კვერნაძე, კლუბის წევრი და პროექტი მომავლის თაობა, ამასთან დაკავშირებით ვისაუბრებთ დღეს. მოგესალმებით. ზოგადად ნათია თქვენთან საინტერესო პროექტები ხორციელდება და ამჟამად მომავლის თაობა. რას გულისხმობს? მოგესალმებით. დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის, რომ გვაქვს საშუალება საზოგადოებას გავუზიაროთ ჩვენი გამოცდილება და ის წარმატებები, რაც ჩვენს პროექტებს ახლავს, ამ შემთხვევაში კი პროგრამა მომავლის თაობა. ეს არის პროექტი, რომელიც მხარს უჭერს სამოქალაქო განათლების განვითარებას სკოლაში. პროგრამის მიზანია დაეხმაროს სკოლის ბაზაზე მასწავლებლებს უფრო პრაქტიკული გახადონ საგნის სწავლება, ხოლო მოსწავლეებს დაეხმაროს მასწავლი გამოიყენონ პრაქტიკაში. ზოგადად სამოქალაქო განათლება ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი საგანია. შესაბამისად ის მოითხოვს, რომ ბავშვები, რასაც სასკოლო გარემოში გაკვეთილზე სწავლობენ, საბოლოოდ რომ დაინერგოს და მათ შეითვისონ უნარჩვევები, კონდეთ სწორი დამოკიდებულებები, აუცილებელია ეს ცოდნა პრაქტიკაში გამოიყენონ. ამიტომ ეს პროექტი სწორედ მხარს უჭერს ცოდნის პრაქტიკულ გამოყენებას. პროექტი მთელი საქართველოს მასშტაბით ხორციელდება. USAID-ის მხარდაჭერით, PH International-ი ამ პროექტის განმახორციელებელი, ჩვენ იმერეთში ამ ეტაპზე 30 საჯარო სკოლასთან მუშაობთ პროექტის ფარგლებში და აუცილებელია ასევე ვთქვათ, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიზანი ამ პროექტის არის ის, რომ მოზარდებმა ისწავლონ გადაწყვეტილების მიღებ პირებთან თანამშრომლობა, მათთან ურთიერთობა, თემისა და სკოლის პრობლემების გადაჭრისათვის. რამდენად არის აქტიობა ბავშვების? მოგახსენებთ, ესე იგი, ეს პროექტი რამდენიმე ეტაპად განხორციელდა საქართველოში და დღეისთვის ის საქართველოს სკოლების 50%-ს მოიცავს და ესე იგი, უკვე თქვათ, მე-10 წელია, რაც პროექტი მიმდინარეობს, მაგრამ სხვადასხვა სკოლებში სხვადასხვა დროის მოცულობით. ძალიან წარმატებული პროექტია, უნდა ვთქვა, იმიტომ რომ ერთის მხრივ ჩვენ გვაქვს სკოლებში შექმნილი სამოქალაქო კლუბები, რომელშიც ერთიანდებიან მე-9-12 კლასის მოსწავლეები. ამ კლუბებს ვეხმარებით იმაში, რომ დაგეგმონ პროექტები, განახორციელონ ინიციატივები, მოაწყონ შეხვედრები საინტერესო ადამიანებთან, გადაჭრან სკოლაში არსებული პრობლემები, ეს იქნება მოაწყონ საინფორმაციო კამპანიები, ამაღლონ ხელი შეუწყონ როგორც სასკოლო საზოგადოებაში, ასევე სასკოლო თემში ცნობიერება სხვადასხვა მნიშვნელოვან საკითხებთან და თემებთან დაკავშირებით. შესაბამისად უნდა ითქვას, რომ მრავალწლიანი გამოცდილების საფუძველზე თქვენი ეთერითაც არაერთხელ გაგვიზიარებია ეს შედეგები. ძალიან წარმატებით ერთვებიან ახალგაზრდები ამ ტიპის ღონისძიებებში, მით უმეტეს, როდესაც საგნის პრაქტიკულ გამოყენებას ეხება საქმე, როდესაც გაკვეთილის გარე, სკოლის გარეშე აქტივობებში ჩართულობას, ისინი ძალიან აქტიურები არიან. თან თუ ესეთი მხარდაჭერა, როგორც პროექტს აქვს, ჩვენ გვაქვს რესურსებით მათი მხარდაჭერის შესაძლებლობა, გვაქვს სხვადასხვა სასწავლო კურსები მათთვის, ტრენინგები, სასწავლო ვიზიტები, შეხვედრები და სხვადასხვა მნიშვნელოვანი აქტივობები, საკმაოდ მაღალია და შედეგებით ძალიან წარმატებულია. ძალიან კარგი. მარიამ, მოვისაუბრეთ. რომელი სკოლის? როკეშის საჯარო სკოლის სამოქალაქო კლუბის ლიდერი კი. როგორ აგირჩეს ლიდერად და ზოგადად აი შენთვის რას ნიშნავს ეს პროექტი მომავლის თაობა და რას ახორციელებთ სკოლაში, რას აკეთებთ? პირველ რიგში მოგესალმებით.
მადლობა მოწვევისთვის. თავდაპირველად, როდესაც მოვიდა განაცხადი სკოლაში იმის შესახებ, რომ და შექმნილიყო სამოქალაქო კლუბი, დავინტერესდი, მეც და ჩემი კიდევ რამდენიმე სკოლელები. შევიკრიბეთ, ერთი დიდი შეხვედრა გქონდა, როდესაც უნდა აგვირჩია ლიდერი კლუბის. მოვამზადეთ პატარა პრეზენტაცია, დაახლოებით წუთნახევრიანი, ერთწუთიანი და ვისაუბრეთ უბრალოდ ჩვენს თავზე, ვისაუბრეთ იმაზე, თუ ამ პროექტის ფარგლებში რა შეიძლება და გაგვეკეთებინა, ასევე ვისაუბრეთ იმაზე და ვისაუბრეთ ჩემ თავზე, ჩემს გამოცდილებაზე, ჩემს მიზნებზე, თუ რა მაინტერესებდა. დავიმთხვა თემატიკაც სამოქალაქო განათლების მხრივ, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი პროექტებში ჩართვა, დიდი გამოცდილება მაქვს ამ მხრივ და ასე რომ ვთქვათ, ჩემი მხარე იყო კიდე ერთ-ერთი და ერთ-ერთი ახალი გამოწვევა. გამიმართლა მხარდაჭერაც მქონდა სკოლებიდან, ამირჩიეს ლიდერად და უკვე მეორე წელია ლიდერი ვარ ჩემი სამოქალაქო კლუბის და ამ 2 წლის განმავლობაში თითქმის 2 წელია უკვე საკმაოდ აქტიურად ვარ ჩართულები, ბევრ საინტერესო ღონისძიებებს ვაკეთებთ, შეიძლება ვსაკვირად იმაზე თუ რა ჩვენ გვაწუხებს, სხვა პრობლემებზე დაბინძურებაზე თუნდაც მქონდა ძალიან ბევრი დასუფლების აქციები მქონდა, გამწვანების აქციები, ასევე ვითანამშრომლობთ სხვადასხვა ადგილობრივ წარმომადგენლებთან, როგორც მერიასთან, ასევე სადღეღო სააგენტოსთან, ასევე აჯამეთის აღკვეთილის უფროსებთან, რეინჯერებთან, რომელთა დახმარებითაც გადმოგვექცა რამდენიმე ენერგი და შემდეგ ჩვენს სკოლის ეზოში დავრგეთ. რაც შეეხება თვითონ პროექტს, საკმაოდ საინტერესო პროექტია, როგორც ჩემთვის ახალგაზრდისთვის, ასევე იმ ახალგაზრდებისათვისაც, რომლებიც იღებენ მონაწილეობას და არა მარტო, უბრალოდ ჩემი სკოლელები არიან ან იმ სკოლაში სწავლობენ, სადაც მომავლის თაობა არის შესული. გვაძლევს ძალიან დიდ შესაძლებლობებს, გვაძლევს უდიდეს ცოდნას, გამოცდილებას, რაც ჩემი აზრით გამოგვადგება სამომავლოდ და უკვე გვადგება კიდევაც, იმიტომ რომ 21 საუკუნეში საკმაოდ საინტერესოა და საჭიროა არაფორმალური განათლება. მხოლოდ სამოქალაქო კლუბებით არ შემოვიფარგლებით, სამოქალაქო კლუბის წევრებიც და ლიდერებიც ხშირად დავდივართ ხოლმე სხვადასხვა სასწავლო ვიზიტებზე. მქონდა სასწავლო ვიზიტი სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენელთან მადონასთან, რომელმაც ძალიან საინტერესოდ გვესაუბრა და ჩემთვის დამახსოვრებელი იყო. მქონდა სასამართლოში გასვლასა და დავთვალიერეთ სასამართლო და მივიღეთ საინტერესო ინფორმაციები და საკმაოდ მხიარულად, საინტერესოდ და ნაყოფიერად გავატარეთ ეს 2 წელი და კიდევ იმედი მაქვს, რომ მომავალშიც და რამდენად აქტიურად არიან სკოლის მასწავლებლები ჩართული? იქიდან გამომდინარე, რომ კლუბი უნდა შედგებოდეს მე-9-დან მე-12 კლასის მოსწავლეების ჩათვლით, ან წევრებისგან. ძირითადად წევრები არიან ვართ მე-9-დან მე-12 კლასის მოსწავლეები, თუმცა დანარჩენი სკოლის მოსწავლეებიც გვეხმარებიან სხვადასხვა ღონისძიებებში, იმიტომ რომ მხოლოდ კლუბზე არ ვართ ორიენტირებული, ჩვენ გვაქვს როგორც საკლუბო მუშაობები, ასევე საკლასო მუშაობები და საკლასო მუშაობების დროს ვუტარებთ დაბალკლასელებსაც, მაგალითად მოგიყვანთ, რომ მე პირველი, მეორე და მესამე კლასის მოსწავლეებს ჩავუტარეთ სხვადასხვა სემინარები, მათ შორის ძალიან ელემენტარული ჰიგიენასთან დაკავშირებით ან რამე მსგავსი, რაც მათთვის მნიშვნელოვანია იმასთან დაკავშირებით, რომ არ უნდა მოვჭრათ ხეები, უნდა დავიცვათ ბუნება და ასე შემდეგ. ამიტომ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად მოვიცვათ სკოლის ყველა მოსწავლე, ეს იქნება დაწყებითი კლასის მოსწავლეები თუ რა თქმა უნდა უფრო მაღალკლასელები, ჩვენ ვართ ინიციატორები, ვართ ლიდერები, ხოლმე მათ ვასწავლეთ. ძალიან საინტერესო მართლა და ბეკასთან გადავალ კითხვით, როგორც წევრი, რა ხდება კლუბში? წარმოადგინეთ ან შენი თავი ამ სკოლიდან. მე ვარ ბეკაკვენაძე, ვარ საჯარო სკოლის მე-10 კლასის მოსწავლე და კლუბი ედელვაისის წევრი, სკოლაში არსებული კლუბი ედელვაისის წევრი. კლუბში მიმდინარეობს მუშაობა იმ პრობლემებზე, რომელიც არის ჩვენთან თემში და რაც საჭირო, რომელი პრობლემებიც მოგვიანებით საჭირო არის. ასევე მიმდინარეობს მოსწავლეების მოსწავლეების გადამზადება, აქტიური მოქალაქეება, ჩამოყალიბება, მათი ჩართვა დემოკრატიული საზოგადოების ჩამოყალიბებაში, ვიცი, ასევე აქტიურები უნდა გახდნენ და მოუწოდებთ რომ სადღაც სამოქალაქო ცხოვრებაში, ალბათ საზოგადო ცხოვრებაში, რომ დავიმკვიდროთ ჩვენი ადგილი. მე მაინტერესებს აი სკოლებში ამდენად არის დაინტერესება და რამდენად ერთვებიან ამ საქმეში. ესეც თავაზობთ. სკოლაში დაინტერესება არის ან მაღალ დონეზე, უბრალოდ ყველას დრო არ აქვს რა, რომ კლუბის შეხვედრებზე იაროს და მხოლოდ მე-9 კლასელები, არა, მე-9-დან ან მე-9-დან მე-12-ს ჩართვით.
ნუ უკვე მე-12 ნუ აბიტურიენტები ხო არც ეგრე არ არის საქმე სიმართლე რომ გითხრათ იმიტომ რომ ყოველთვის ესეთი მე-12 კლასელები ზოგადად ხო როცა რა მის გაკეთება გვინდა და შეცვლა ყოველთვის გამონახავთ ხოლმე დროს და ეგაა ალბათ თავი ძალიან საინტერესოა მარიამ მე მაინტერესებს ყველაზე როგორ გითხრა ნუ ისეთი პროექტი და საქმე რაც გაგიკეთებიათ ანუ რომელი დაგამახსოვრდა რა შეიძლება თვითკმაყოფილი ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ რაც იყო გამოყოფ 25 ნოემბრის ღონისძიებას როდესაც ანუ 25 ნოემბერი არის ქალთა მიმართულების საერთაშორისო დღე ეგრეთ წოდებული დაცვის საერთაშორისო დღე როდესაც შევიკრიბეთ ჩემი კლუბის წევრები და ბევრი პარტნიორთან თანამშრომლობით ეს იყო ჩვენს ბაღდადში არსებული Sky კლუბი თუნდაც ეს იყო ახალგაზრდული საბჭო ეს გახდათ გენერალური საბჭო ბაღდადში ინოვაციების ცენტრი ბაღდადის ბიბლიოთეკა ასევე ბაღდადის მერია რომთანაც თანამშრომლობით და ერთობლივად დავდგეგმეთ ძალიან საინტერესო და ნაყოფიერი ღონისძიება ეს იყო საინფორმაციო შეხვედრა როგორც სკოლის მოსწავლეებთან ასევე ამ სექტორის წარმომადგენლებთან და მშობლებთანაც რომელსაც უშუალოდ შეხება ჰქონდა ქალთა მიმართ ასევე ოჯახში ძალადობასთან დაკავშირებით ჩავუტარეთ სემინარი ჩვენის მხრივ რაც შეგვეძლო საინფორმაციო შეხვედრა უფრო გამართეთ დისკუსია მოვაწყოთ ფილმის ჩვენება და ის რაღაც ერთჯერადი ღონისძიება არ ყოფილა თუმცა არც ის დაგვიწყებია რომ ამაში მონაწილეობას იღებდნენ მოსწავლეები მე-9 კლასის ქვემოთაც იმიტომ რომ ჩვენთვის ვიცოდით რომ ძალიან მნიშვნელოვანი რომ პატარა ასაკიდანვე დავიწყოთ მზადება და მიჩვევა რაღაცეებზე და მათთვის მოვაწყეთ ასფალტზე ხატვა ერთი შეხვედრით არანაირი ღონისძიება თუმცა ისეთი საინტერესო ნახატები და დევიზები წამოვიდა თვითონ ასფალტზე დანახატიდან რომ ძალიან საინტერესო და დასამახსოვრებლად დამახსოვრდა ეგ ძალიან კარგი ნათია თქვენი დასაქმების და განათლების ცენტრი ძალიან კარგ პროექტებს ანხორციელებს სკოლის მოსწავლეებთან და აი მომავლის თაობა ასაც ქვია ეს პროექტი რამდენი ხანია რომ ეს პროექტი ამ სკოლებისთვის რომელიც ქვია იმერეთის 30 სკოლა 3 წლის განმავლობაში იქნება პროექტში ჩართული და რა თქმა უნდა ბოდიში ანუ პროექტის ფარგლებში ნაყოფილიყო მხოლოდ 30 სკოლა თუ მხოლოდ 30 სკოლა თუმცა ჩვენ ამ პროექტის ფარგლებში დაახლოებით 240 სკოლასთან გვაქვს ნამუშევარი იმერეთში და სხვადასხვა პერიოდში სხვადასხვა რაოდენობა იყო სკოლების ჩართული ამ 9 წლის განმავლობაში ესე იგი თუმცა ესე იგი ჩვენი ამ დიდი ხნის და მრავალწლიანი გამოცდილების შედეგად ეს სამოქალაქო განათლების პროექტის დასრულების შემდეგ ძალიან აქტიურად აგრძელებს საქმიანობას და დღესაც ამ სკოლებში მათ უმრავლესობაში აქტიურად მუშაობს სამოქალაქო კლუბები, აქტიურები არიან პედაგოგები, აუცილებლად უნდა თქვა ის მხარდაჭერა, რომელიც პედაგოგებისთვის აქვს პროექტს, ეს არის მათთვისაც ასევე ტრენინგები, სწავლისა და სწავლების თანამედროვე მეთოდიკის თუ ზოგადად სამოქალაქო განათლების უფრო პრაქტიკულად სწავლების მხარდასაჭერად პროექტის ფარგლებში გამოცემულია დამხმარე სახელმძღვანელო რომელსაც ეს პედაგოგები იყენებენ სამუშაო პროცესში და ასევე ამ პროექტის ფარგლებში დაფუძნდა ზოგადად სამოქალაქო განათლების პედაგოგის ჯილდო და პარტნიორი ორგანიზაცია პროექტის რომელიც არის სამოქალაქო განათლების პედაგოგთა ფორუმი ყოველწლიურად აჯილდოვებს წლის საუკეთესო სამოქალაქო განათლების მასწავლებელს საუკეთესო სამოქალაქო კლუბის მენტორს და ნოვატორ მასწავლებელს, ანუ იმერეთში აი ახლა უკვე ივნისში ჩატარდება ეს კონფერენცია, რომელზეც დაჯილდოვდებიან ადამიანები და ჩვენ ველოდებით, რომ იმერეთს 3 გამარჯვებული ეყოლება, იმიტომ რომ 3 ნომინაცია არსებობს და ეს ერთგვარი სტიმული არის ამ ადამიანებისთვის, რომ დაფასდეს მათი შრომა, გაიგოს საზოგადოების სხვა ჯგუფებმა, მოხდეს მათი ახალისება, კი ბატონო. ასევე ჩვენ სკოლებისთვისაც პერიოდულად ვაცხადებთ მცირე საგრანტო კონკურსებს, აი ბექას სკოლა მაგალითად ახლა მიმდინარე ეტაპზე ახორციელებს საგრანტო კონკურსს. მეტაკონსტიტუცია.
სადაც პროექტის ფარგლებში ჩვენ მე და კონსტიტუცია. პროექტის ფარგლებში ჩავატარეთ კვლევა, ელექტრონული კვლევა, რომელშიც მონაწილეობა მიიღო დაახლოებით 150 კაცმა. და პრობლემა გამოიკვეთა იმაში, რომ საქართველოს უზენაეს კანონად მიაჩნდათ სისხლის სამართლის კოდექსი. და ამის შემდეგ ჩვენ დავგეგმეთ ტრენინგები, თანასწორ განმარტებათა ტრენინგები, რომელსაც ჩვენ თვითონ ჩავატარეთ კლუბის წევრები, იმაზე რომ საქართველოს უზენაეს კანონი არა სისხლის სამართლის კოდექსი, არამედ კონსტიტუცია. ძალიან საინტერესო. ხო, და აი ასეთი თემებზე იქნება ბულინგი, ზოგადად ბავშვთა უფლებები, ადამიანის ბულინგის ხოთაშორი ძალიან მომატებულია, ახლა მით უმეტეს სოციალურ ქსელებში საოცრად იგრძნობა. მიმდინარეობს აი ამ პროექტის ფარგლებში. ჩვენს დაგვაბულინგეს, მე და სოფო ერთი ვიდეო გოლიოდესეს გადავიღეთ, იყო იქაც ბულინგი. ბულინგის სვარლები რა, თუმცა დიდად არაფერი არ ზოგჯერ გაუცნობიერებლად ხდება ამ პრობლემის არსებობა, თუმცა სწორედ აი ამ ახალგაზრდების მუშაობა და სამოქალაქო კლუბების აქტიურობა სკოლებში საჭირო და აუცილებელია. ეს ფაქტურად არის არაფორმალური განათლების კიდე ერთი შესაძლებლობა სკოლაში, რომ კლუბებმა განახორციელონ სხვადასხვა პროექტები და სწორედ ეს ადამიანები თანასწორ განმანათლებლები არიან თავის სკოლებში უფრო იოლად ავრცელებენ ინფორმაციას, ინფორმაციის მიღების მაღალი ხარისხია უფრო თანატოლებისგან და ამიტომ ეს პროექტი ძალიან კარგ შესაძლებლობას იძლევა, რომ სხვადასხვა პრობლემატურ თემებზე თანატოლებისგან მიიღონ ცოდნა, გამოცდილება, ერთობლივად განახორციელონ პროექტი. ძალიან საინტერესოა. მაინტერესებს ქუთაისში რამდენი სკოლა არის ჩართული და შემოგრა რაიონებში. ქუთაისში ამ პროექტმა ფაქტურად მოიცვა ყველა სკოლა, თუმცა ეხა ბოლო ეტაპზე არის 3 სკოლა ჩართული, ეს არის 36, მე-11 და 29 სკოლა, რომელთა ფაზაზე ძალიან აქტიურად საქმიანობს სამოქალაქო. თუ არის საერთო შეკრებები, სადაც ანუ სკოლების, ანუ ეს ბავშვები ყველას ერთმანეთს ეცნობიან და სხვადასხვა თემაზე გვიტარდება სემინარები, როგორც კლუბის ლიდერებს, ასევე მონაწილეებს და ესეთი შეხვედრები, სასწავლო ვიზიტები, სემინარები თუ შემაჯამებელი ღონისძიება, რომელიც იანვარში გვქონდა და კიდევ ივლისში გვექნება, ესეთ შეხვედრებზე თითქმის ყველა კლუბის ლიდერებს ვიცნობთ, ლიდერები, გვაქვს ურთიერთობა, გვაქვს სურვილი და გვაქვს იდეებიც, რომ ერთობლივად დავგეგმოთ რაღაც ღონისძიებები. დიდი იმედები გვაქვს და დიდი მოლოდინები და დიდი სურვილები, რა თქმა უნდა, რომ შემდგომ ერთობლივად ვითანამშრომლოთ, თუმცა ეხაც არის ისეთი შემთხვევები, როდესაც მსგავსი თემატიკის ღონისძიებებს ვახორციელებთ სხვადასხვა სკოლაში, ერთი და იგივე დროს და გვაქვს საკმაოდ ხშირი ურთიერთობაც. შეიძლება მეც ჩავერთვები, ესე იგი წელიწადში ორჯერ ჩვენ ვაწყობთ შემაჯამებელ ღონისძიებას. სადაც 30 სკოლის სამოქალაქო კლუბი უზიარებს თავის გამოცდილებას და შედეგებსაც თავისთავად რა შედეგები მიიღეს, რა განსაკუთრებული ღონისძიებები განახორციელეს. გარდა ამისა, გვაქვს, როგორც მარიამმა გითხრათ, ტრენინგები ამ ბავშვებისთვის, სასწავლო ვიზიტები, შეხვედრები, გარდა ამისა გვაქვს სოციალურ ქსელში გვერდი მომავლის თაობის, სადაც სისტემატურად ხდება ინფორმაციის განთავსება სხვადასხვა კლუბის ფარგლებში განხორციელებული ღონისძიებების და ასევე თუ თქვათ ანუ ჩვენ ხელს უწყობთ მუნიციპალურ დონეზე სკოლების დამეგობრებასაც, მაგალითად ბაღდათის რამდენიმე სკოლა არის პროექტში ჩართული, ან იგივე ქუთაისის 3 სკოლა, ვინც დავასახელეთ, ანუ სხვადასხვა მუნიციპალიტეტების სკოლები ცდილობენ ერთმანეთთან დაკავშირებას და ერთობლივად ან რაიმე ინიციატივის დაგეგმას და განხორციელებას, ან რაიმე პროექტის განხორციელებას და ჩვენ ამას მხარს უჭერთ. ასევე როდესაც საერთაშორისო დღეებს აღნიშნავთ, მაგალითად ახლა მიმდინარე პერიოდში ჯანმრთელობის საერთაშორისო დღე იყო 7 აპრილს და მთელი კვირეული არის გამოცხადებული, კლუბები თავის ინიციატივებს ახორციელებენ ამ მიმართულებით, ეს იქნება სპორტული ღონისძიებები თუ ცნობიერების კამპანიები. ძალიან კარგი და ალბათ შესაბამის ხელშეწყობაც გაქვთ სკოლის ადმინისტრაციისგან კი. ძალიან საინტერესო არის და გისურვებთ წარმატებებს. მარიამ, რომელი კლასში ხარ შენ? მე მე-11 კლასში ხარ.
მაინტერესებს შენი სამომავლო გეგმები, რას ფიქრობ და ივინ გინდა რომ გამოხვიდე. ну ეს აქტიური გოგონა რომ ხომ დავინტერესდა. ძალიან დიდი მადლობა. მაზე აპირებ ხო ჩაბარებას. საჯარო მმართველობაზე ვაპარებ, PR მენეჯმენტი, მარკეტინგის თბილისში ჯერ, შემდეგ ესპანეთში მინდა ჩაბარება და იქ წასვლა, თუმცა ნახოთ ესე კონკრეტულად კიდე ვეძებ და ვიცი მე სოფო რატო დაგისვა ეს კითხვა, იმიტომ რომ ასეთი ადამიანი როდესაც ყველა ადამიანი რომელიც აქეთ გამორჩეულია ხო რაღაც ანუ აქტიურ ახალგაზრდას როდესაც ჩააბაროს და ქუთაისში დარჩეს რომ თავის ქალაქს მიხედოს და გამოაცოცხლოს და ის რომ თბილისში თუნდაც ესპანეთში ვაპარებ არ ნიშნავს იმას რომ არ დაბრუნდები და და შემდეგ ქუთაისზე უნდა გამოადგე ამბობილი დიდი შეოვნები ძალიან საინტერესო ბექი შენ ну ჯერ გადაწყვეტილი არ აქვს მე-10 კლასში ხარ შენ მე-10-ში და 2 წელი წინ არის შეიძლება საერთოდ გამოცდების მოიხსნას ну რა ვიცი აი მართლა ეს არის ძალიან ბევრჯერ აღნიშნავ ჩემთვის აი რაღაცნაირად ყოველთვის გული მწყდება ხოლმე რომ ქალაქიდან თუნდაც ანუ ქუთაისელი ხარ აქვს ხოლმე შოით თბილისში ვამბარებ და რაღაც ძალიან გართულება მაქვს ხოლმე და ყოველთვის ფიქრობ აი რა შეიძლება გაკეთდეს რომ არ გაუჩნდეს წასულობა არაჩვეულებრივი უნივერსიტეტები გვაქვს ქუთაისში ქუთაის უნივერსიტეტი წერტის უნივერსიტეტი სადაც შეიძლება ისწავლონ ხო და რაღაც თქვენც იმედია რაღაც პროექტს ისეთ შეიმუშავოთ რომ აი რა მართლა მაქსიმუმს აკეთებთ ამ პროექტის ერთ-ერთი კომპონენტი არის სასწავლო ვიზიტები და ხშირად სტუმრობთ პერიოდულად სტუმრობთ უნივერსიტეტებს მაგალითად იმისთვის რომ გაიგონ მოსწავლეებმა გაიცნონ მუშაობის სტრუქტურას, ინოვაციებს, რასაც უნივერსიტეტები ახორციელებენ, საინტერესო. ხო, თითქოს ინფორმირებულები არ არიან ინფორმაციის მიწოდების და ზოგადად იქ მომავალი თანამშრომლობის მიზნით ამ ტიპის ღონისძიებებს ახორციელებენ. პირველი სასწავლო ვიზიტიც უნივერსიტეტში ჰქონდა, კარგად მახსოვს. ფაბლაბის სტუმრები იყავით. საინტერესო. რომ ენახათ ის ინოვაციები, რაც ფაბლაბში ხდება. ხო, ქუთაისის უნივერსიტეტიც ნახე. აუცილებლად ძალიან დაგეგმილი გვაქვს ახლა ერთ პროექტს ვახორციელებთ და პროექტს დაგვეცალეთ. საკლუბო ღონისძიება ესეც პროფესორებთან დაკავშირებით, რომლის ფარგლებშიც რამდენიმე სასწავლო ვიზიტი ჰქონდა კლუბის და სკოლის მოსწავლეებისათვის, ჰქონდა მარანში, ასევე ახლა ვგეგმავთ უნივერსიტეტში, აკაკ-წერეთლის უნივერსიტეტში, ჰქონდა სხვადასხვა საინტერესო შეხვედრები და ნახოთ როგორ განხორციელდება. ძალიან კარგი არის. ძალიან საინტერესოა მართლა და მინდა რომ წარმატებები გისურვოთ. მიხარი როცა ძალიან ისეთ აქტიურ ახალგაზრდებს ხედავ და ვისმენ მათ აზრებს ამ ყველაფერთან დაკავშირებით მართლა საინტერესო და კარგი არის. ნათია სამომავლო გეგმები თქვენს გითხარით, გაგვანდეთ თუ რა იმის გეგმავთ კიდევ მომავალში. მსგავს პროექტს რომელიც ეხება სკოლის მოსწავლეებს გარდა ამ პროექტისა, პროექტ მომავლის თაობისა ჩვენს ორგანიზაციაში ასევე ხორციელდება ერთ-ერთი პროექტი ახალგაზრდული მიმართულებით, რომელიც გულისხმობს ახალგაზრდულ ცენტრს და ჩვენს ორგანიზაციის ბაზაზე არის შექმნილი ახალგაზრდული ცენტრი, რომელშიც გაერთიანებული არიან ქუთაისში მცხოვრები 16 წლიდან 25 წლამდე ახალგაზრდები და მათი ამ პროექტის მიზანიც არის სწორედ სამოქალაქო ინტეგრაციის ხელშეწყობა. ეს პროექტი USAID-ის მხარდაჭერით ხორციელდება და UNAIDS ახორციელებს მთელი საქართველოს მასშტაბით. და პროექტს ესე ქვია პიტა, რომელიც სამოქალაქო ინტეგრაციის განვითარებას უწყობს ხელს. და ამ ხრივაც ახალგაზრდებს თუ ერთი ვთქვათ მომავლის თაობა სკოლის ბაზაზე აძლევს შესაძლებლობას ბავშვებს რომ განვითარდნენ და სკოლისა და თემის პრობლემები გადაჭერან. ეს მეორე პროექტი პიტა აძლევს შესაძლებლობას ახალგაზრდებს რომ გახდნენ ახალგაზრდული ცენტრის წევრები, მიიღონ სხვადასხვა მიმართულებით ცოდნა და განათლება, გახდნენ შემდეგ თანასწორ განმანათლებლები და თვითონ თავიანთ სკოლებში, სხვა სკოლებში, სხვადასხვა თემებში განახორციელონ სამოქალაქო აქტივობები.
სხვა მიმართულებებითაც ახალგაზრდებს ჩვენთან ბევრი და როდის შევა ეს პროექტი ძალაში? ეს პროექტიც მიმდინარეობს უკვე დაწყებულია? კი, რამდენიმე საერთოდ როგორ ახერხებს? ასევე წინა ეთერშიც ვისაუბრეთ იმ ახალგაზრდულ საინტერესო პროექტებზე, რომელიც განათლების პროგრამის ფარგლებში ხორციელდება ჩვენთან. ეს არის ბიზნეს სკოლა, რომელმაც სულ ახალგაზრდას აიღო სტარტი, ეს არის დებატების სკოლა, რომელიც ჩვენი მიმდინარე პროექტია და ყოველ თვეში ახალ თაობას მასპინძლობს. ჩვენ ყავდა სტუმრად კი დებატების თემაზე, ახალგაზრდები ძალიან მომეწონა და აღფრთოვანებული დავრჩი მართლაც. სხვა ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ, რომ ეს ის ასაკია და ის ადამიანებია და ზოგადად ჩვენი მიმართულება იძლევა მის შესაძლებლობას, რომ ახალგაზრდებს მაქსიმალურად დავუჭიროთ მხარი, მივცეთ ბევრი ინფორმაცია, კარგი განათლება, კარგი უნარჩვევები, რომ გამოიყენონ თავის ქვეყანაში, თავის ქალაქში, თავის სოფელში ცვლილებებისათვის და არ დაელოდონ თქვათ სხვა ადამიანებს და სხვა ინიციატორებს, რომ ან გადაწყვეტილების მიღებ პირებს მხოლოდ, რომ მოხდეს ცვლილებები, იმიტომ რომ აქტიური მოქალაქეობა უმნიშვნელოვანესია და სწორედ აქტიურ მოქალაქეობას ასწავლის ეს პროექტები, რომლებზეც ჩვენ ვისაუბრეთ. კი, მართლაც აუცილებელი არის მსგავსი პროექტები და მთავარია ჩართულობა და ინფორმირებულობა ამ ახალგაზრდების ამ ყველაფერთან დაკავშირებით, რომ ეს ყველაფერი ხდება და არსებობს. მე პირადად ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ეს მომავლის თაობა არის, ბიზნეს სკოლა არის თუ სხვადასხვა პროექტები, მართლაც აუცილებელია მომავალი თაობისთვის, რომელიც ხა იზრდება და ჩვენი მომავალიც მათ ხელში იქნება უახლოეს პერიოდში, ამიტომ კარგი არის და წარმატებებს უსურვებ თქვენს ყველა პროექტს. ჩვენს დროს რა ყოფილიყო ესეთი პროექტები? არა, მე ახლა იმას დაუკვირდი. ჩვენი მომავალიც მათ ხელში იქნება. კი, იქნება, იმიტომ რომ ისინი მოდიან. ხო, მაგაზე დავფიქრდი. ჩვენ დროს რა ყოფილიყო ესეთი პროექტები, ალბათ ახლა CNN-ზე ან BBC-ზე. არა, და რაც სასაკვირველია ძალიან მნიშვნელოვანია ხელშეწყობა და მით უმეტეს, როდესაც ამდენი პროექტი ხორციელდება საქართველოში და ზოგადად ქუთაისში და საერთოდ დარწმუნებული ვარ სხვადასხვა რეგიონებსა და ქალაქებშიც, უკვე სხვადასხვანაირი თაობა მოდის და უფრო ის სხვა შეხედულებები განვითარებული, სასაკვირველია უფრო განვითარებული და ძალიან მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი. წარმატებებს გისურვებთ თქვენს პროექტს, თქვენს მომავალ გეგმებს. და ბოლო კითხვა მინდა რომ დამესვრო, სოფო, აი თქვენი აზრით მაინტერესებს, რას მისცემს მომავლის თაობა თვითონ მოსწავლეებს ზოგადად? მომავლის თაობა მოსწავლეებს ასწავლის პრობლემის იდენტიფიცირებას და მათი მოგვარების გზების პოვნას. ნუ ასევე უწყობს ხელს მათ განვითარებას. აი ახლა ბოდიში რომ გაწყვეტინებ, ახლა ვიღას გვიყურებს, რომელიც არ არის ამ პროექტში ჩართული. და გაუჩნდა სურვილი, რომ ამ პროექტში გაწევრიანდეს. და აინტერესებს, რას მისცემს მას. ძალიან დიდ შესაძლებლობებს მისცემს, ჩამოაყალიბებს აქტიურ მოქალაქეებს, ანუ ასევე შესაძლებლობებთან ერთად გამოცდილებასაც მისცემს, ინფორმაციას მიაწოდებს. ანუ გზა ექნება უფრო მეტი განვითარებისაკენ და მეტი რამეც რა საჭიროა. უპირველესად მისცემს შესაძლებლობებს და ცოდნას იმას, რომ საჭირო არაფორმალური განათლება დღესდღეობით და მხოლოდ ფორმალური სწავლება ის რაც სკოლაში ვიღებთ, არაა საკმარისი რაღაცების უკეთ გაგებისთვის, მიცემს უდიდეს შესაძლებლობას იმისათვის, რომ ადრეულ ასაკში შეიპოვოს თავისი ადგილი საზოგადოებაში, მიიღოს უდიდესი გამოცდილება, მიიღოს უდიდესი ცოდნა სხვადასხვა სფეროში, რასაც სკოლაში ვერ ვისწავლით, არა იმიტომ, რომ არ გვასწავლიან ან რაღაც, ანუ ხო არსებობს ფორმალური და არაფორმალური განათლება, მისცემს შესაძლებლობას, რომ ფორმალურ განათლებასთან ერთად არაფორმალურ განათლებაც მიიღოს, მისცემს ასევე უდიდეს ცოდნას სხვადასხვა საკითხებში, მისცემს ხედვას და იმის უნარს, რომ დაინახოს უკეთ რეალობა, დაინახოს პრობლემა და მიხვდეს, რომ ამ პრობლემის გადაჭრა მასაც შეუძლია და არაა საჭირო უფროსებს დაელოდოს, მიახვედრებს იმას, თუ სწორი გზით როგორ ითანამშრომლობს სხვადასხვა
ორგანიზაციებთან, სხვადასხვა ადმინისტრაციასთან და როგორ უნდა მოაგვაროს მათთან, როგორ უნდა აწარმოოს მოლაპარაკება, როგორ უნდა გადაჭრას ის პრობლემა, რაც მას აწუხებს და როგორ უნდა უხეშად რო ვთქვათ, აიძულოს ადამიანები და რომ ის პრობლემა, რაც მას აწუხებს, უნდა მოგვარდეს, რადგან ის ერთადერთი არაა ამ პრობლემის წინაშე, თუმცა ერთ-ერთია, რომელსაც შეუძლია ამ პრობლემის გადაჭრა. ნუ კიდევ უსასრულოდ თქვენ შენახსენე მარიამ რომ კონდეთ ესეთი აქცია დასუფთავების ხო ანუ ესეც კარგი არის ციკი არა ძალიან მაგარია იმიტომ რომ ისწავლიან რომ რატო არ უნდა დავანაგვიანოთ გარემო წესით აღარ უნდა ჭირდებოდეს ადამიანებს მაგის შეხსენება და სწავლება რომ ნაგავი არ უნდა რას ნიშნავს ეკოლოგია უნდა იცოდეს რა რას გვაძლევს ძალიან საინტერესოა ესე გააგრძელეთ, წარმატებებს გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა ნათია რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი და დიდი მადლობა იმისთვის რომ ესეთ კარგ პროექტებს ახორციელებთ. მეც გიხდი დიდი მადლობას. ჩვენ კი ჩვენს ტელემაყურებელს ვეთქვით რომ არ უნდა გადართონ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად დაგირუნდებით რეკლამის შემდეგ. რეგულაციები თქვენი უსაფრთხოებისთვის